მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, TV4-ის ეთერით წარმოგიდგენთ იურიდიულ გადაცემას რუსთავის ადვოკატი. დღევანდელი გადაცემის თემა იქნება ოჯახში ძალადობა, რომელიც ჩვენ არაერთხელ გავაჟღერეთ ჩვენი ტელევიზიით და არაერთი გადაცემა მიუძღვენით, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ საზოგადოებაში ძალიან დიდი მოთხოვნაა და ის კულტურა, რომლითაც თქვათ ქალები ძირითადად მიმართავენ სამართალდამცავ ორგანოებს, სასამართლოებს ჯერ კიდევ არ არის იმ დონეზე, არ არის ჩამოყალიბებული, არის ბევრი კითხვა, ბევრი აცთა სხვადასხვაობა თვითონ ადვოკატებშიც და სამართალდამცავ ორგანოებშიც, სასამართლოშიც. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ გავაჟღერებთ ამ თემას და დღევანდელი გადაცემის სტუმარია მარიკა არევაძის ადვოკატო ჯგუფის იურისტი თამარ იოსელიანი. მოგესალმებით. მოგესალმებით. თამარ. და დღევანდელი თემა, როგორც თქვით, ასე თქვათ, მიძღვნილია ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით. რა არის, რომ აუხსნათ მაყურებელს ოჯახში ძალადობა, ამ მიმართულებით რა ხდება საქართველოში და რა მექანიზმები გვაქვს მსხვერპლის დაცვის მიმართ. სანამ კითხვაზე პასუხს გავცემდეთ, შევახსენებ სტუდიაში ტელეფონის ნომერს მაყურებელს 25 44 00 დაგვირეკეთ და დაუსვით ჩვენ სტუმარს კითხვა, რომელიც გაინტერესებთ. თემა, რომელზეც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, მართლა ძალიან საინტერესო და აქტუალური არის. ოჯახში ძალადობა ეს არის ის პრობლემა, რომელიც მნიშვნელოვან გამოწვევას და პრობლემას წარმოადგენს არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. ოჯახში ძალადობა რას გულისხმობს? ეს არის ოჯახის ერთი წევრის მიერ მეორე პირის კონსტიტუციური უფლებების და თავისუფლებების შეზღუდვა, ხო? და ეს განხორციელებული ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ეკონომიკური ან სექსუალური ძალადობით ანდა იძულებით. ძალიან საინტერესოა ჩვენ ხაზი გაუსვათ იმას, რომ ოჯახში ძალადობა ეს არ არის მხოლოდ მეუღლის ქმრის მაგალითად ძალადობა მხოლოდ ცოლზე, ხო? მაგალითად საზოგადოებაში ჩვენ თუ ოჯახში ძალადობას ვახსენებთ, ასოციაციები ყოველთვის უმეტეს შემთხვევაში ესეთი არის ხოლმე. იმიტომ რომ პროცენტული მაჩვენებელია ესეთი. კი, პროცენტული მაჩვენებელიც ასეთი არის და მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ, რომ შეიძლება ძალადობა განხორციელდეს ოჯახის ნებისმიერი წევრის მიმართ, მათ შორის არასრულწლოვნის მიმართაც და მნიშვნელოვანია განმარტოთ ოჯახის წევრად ვინ იგულისხმება, ესენი არიან არა მარტო მშობლები და შვილები, შეიძლება იყოს და-ძმა, ასევე შესაძლებელია იყოს მაგალითად რძალი პირი, რომელიც მუდმივად ცხოვრობს, მაგალითად ერთ ოჯახში ცხოვრობენ, ასევე არარეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი პირები და ასე შემდეგ. საინტერესო არის, რომ ძალადობის ფორმები სხვადასხვანაირი არის მაგალითად ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ეკონომიკური და სექსუალური, ხო? როდესაც მაგალითად ფსიქოლოგიურ ძალადობაზე რომ ყურადღება გავამახვილოთ, ძალიან საინტერესო პრაქტიკა არის. ხშირად არის ხოლმე შემთხვევები, რომ ცდილობენ, რომ ამტკიცონ რაღაც კონკრეტული შემთხვევა, რომ არის მაგალითად ფსიქოლოგიური ძალადობა, მაგრამ სასამართლოს უთქვამს, რომ ეს არ არის ფსიქოლოგიური ძალადობა, რადგან იმისთვის, რომ ძალადობა იყოს ფსიქოლოგიური, მსხვერპლი უნდა განიცდიდეს სულიერ ტანჯვას. ანუ მნიშვნელოვანი არის, რომ ეს რაღაც გარკვეული დეტალები მაინც იყოს გათვალისწინებული. რაც შეეხება საქართველოში არსებულ მდგომარეობას, უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო წლებში მიმართვიანობა და სტატისტიკური მაჩვენებლები არის საგრძნობლად გაზრდილი. მაგალითად 2012-13 წლებში დაახლოებით 400-მდე შემაკავებელი ორდერი იყო გამოწერილი და გასულ წელს და ასევე 2018 წელს, აი მიმდინარე მონაცემებით ამ თვემდე დაახლოებით 4000-ზე მეტი შემაკავებელი ორდერი არის გამოწერილი. ეს შეიძლება ორ ფაქტორზე მიუთითებდეს, ერთი ის, რომ ძალადობის ფაქტები არის გაზრდილი, ან მეორე ის, რომ მაგალითად მიმართვიანობა არის უფრო მეტად გაზრდილი და პოლიციის მხრიდან რეაგირება არის, ასე ვთქვათ, უფრო მეტი და უფრო მეტი ნდობა აქვთ უკვე ადამიანებს სამართალდამცავი სტრუქტურების მიმართ. ასე გებია. აი შემაკავებელი და დამცავი ორდერი თუ შეიძლება მოკლედ რომ ვთქვათ, რას ნიშნავს, რა განსხვავებაა ერთმანეთში, ვინ გამოსცემს მას, ვინ შეიძლება რომ გამოსცემს. ესე იგი, ოჯახში ძალადობისგან, ანუ მსხვერპლის დასაცავად საქართველოს კანონმდებლობა ითვალისწინებს სხვადასხვა მექანიზმებს. ადმინისტრაციული სამართალი ითვალისწინებს შემაკავებელი და დამცავი ორდერის სახით, ასე ვთქვათ, ეს მექანიზმები გვაქვს. შემაკავებელ ორდერს უშუალოდ გამოწერს პოლიცია, ხოლო დამცავ ორდერს უშუალოდ გამოწერს სასამართლო. როგორ არის ახლა ეს პროცედურულად, ანუ პრაქტიკაში, მაგალითად შემაკავებელი ორდერის შემთხვევაში, როდესაც შედის შეტყობინება, რომ შესაძლოა ჰქონდეს ადგილი ოჯახში
ძალადობის ფაქტს, მიდის მყისიერად პოლიცია, აფასებს სიტუაციას, გამოკითხავს მსხვერპლს, მოძალადეს, თუ არიან მოწმეები მოწმეებსაც, აფასებს სიტუაციას და შემდეგ იღებს უკვე გადაწყვეტილებას შემოკავებელი ორდერი გამოწეროს თუ არა. ადრე იყო ესეთი პრაქტიკა, რომ პოლიციას არ ქონდა იმის უფლებამოსილება, რომ ფაქტზევე თვითონ გამოეწერა შემოკავებელი ორდერი, მაგრამ დღეს უკვე პოლიცია უფლებამოსილია და ვალდებულიც არის, რომ სიტუაციის შეფასების შემდეგ თუ არსებობს რეალური საფრთხე იმისა, რომ ძალადობა კვლავ განმეორდება, რომ მან უნდა გამოწეროს აუცილებლად შემოკავებელი ორდერი. ანუ მანამდე იყო მსხვერპლის თხოვნით, ხო? თუ მოითხოვდა მსხვერპლი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მსხვერპლი და ეხლა მოითხოვს თუ არ მოითხოვს, სწორად გავიგეთ, ხო? ანუ პოლიცია, როგორ თუ მივიდა და დააფიქსირა, რომ ძალადობა შეიძლება განმეორდეს, უკვე იმის და დაუკითხავად. სწორად აღნიშნეთ, იმ შემთხვევაშიც კი, თუ მსხვერპლი მაგალითად არ არის თანახმარო შემოკავებელი ორდერი გამოიწეროს, თუ პოლიცია ჩათვლის საჭიროდ და ჩათვლის, რომ არსებობს რეალური საფრთხე იმისა, რომ მომავალში კვლავ განხორციელდეს ძალადობა, აუცილებლად ვალდებული არის პოლიცია, რომ გამოწეროს შემოკავებელი ორდერი. ეს მაინც πολიციის, ასე ვთქვათ, შინაგან განწყობაზეა, თუ როგორ უნდა დაადგინოს ეს იქნება თუ არა. ალბათ ის აგრესიას უნდა გამოხატავდეს, ხო, ეს მოძალადე. უნდა გამოკითხოს როგორც მოძალადე, ასევე მსხვერპლი, ასევე უნდა აღინიშნოს, რომ პრაქტიკიდან გამომდინარე ხშირი იყო შემთხვევები, რომ მსხვერპლი ქალები იქნებოდნენ თუ ანუ სხვა პირები, აცხადებდნენ, რომ მაგალითად პოლიცია ვერ აფასებდა რეალურად იმ სიტუაციას, რაც იყო მაგალითად, რომ ან აგვიანებდა შემაკავებელი ორდერის გამოწერას, ან რეალურად ვერ აფასებდა ამ ყველაფერს. საინტერესოა, რომ გასულ წელს გაიარეს დაახლოებით 800-მდე გამომძიებელმა გადამზადება სწორედ აი ამ შემაკავებელი ორდერის გამოწერის თაობაზე და შინაგან საქმეთა სამინისტრო მუდმივად ზრუნავს იმაზე, რომ პირები, რომლებიც მიდიან სწორედ აი ესეთ შემთხვევებზე, თუნდაც ოჯახური ძალადობის ფაქტებზე, რომ ისინი იყვნენ კვალიფიციურები, რომ სწორად შეძლონ სიტუაციის შეფასება. ნუ ალბათ რაღაც ფსიქოლოგიური ტრენინგებიც უტარდებათ მაგათ, ხო? იმიტომ რომ არ შეიძლება ერთნაირად იყო კვალიფიცირებული მკვლელს დასდევდე, ვთქვათ, კურსს და ასე ვთქვათ, ეს ცალკე კასტად ჩამოყალიბდა რაღაც ეს ოჯახში მოძალადეები, რომლებიც დიდი იმით, ასე ვთქვათ, კრიმინალები არ არიან ზოგადად საზოგადოებისთვის, მაგრამ ოჯახისთვის საშინელი ის არის, ხო? როდესაც ქმა არიან ცოლი ცემს ერთმანეთს და ამას მით უმეტეს თუ არასრულწლოვანი, მცირეწლოვანი ბავშვებიც უყურებენ. ეს რაც შეეხება შემაკავებელ ორდერს. 24 საათი იყო შემაკავებელი ორდერი. ეხლაც იგივე ვადაა თუ უფრო ხომარშია მოკლეს თუ ეგრევე გამოსცემს. შემაკავებელი ორდერი ძალაში შედის, ანუ გამოცემისთანავე. რა თქმა უნდა, როდესაც მოხდება ამ შემაკავებელი ორდერის გამოწერა, შემდეგ ოქმის ეს შემაკავებელი ორდერიც იგზავნება შესაბამის სტრუქტურებში და გამოცემის ვადა ეს არის 1 თვემდე ვადით. შემაკავებელი ორდერი გამოიცემა 1 თვემდე ვადით. და რა ხდება თუ დაირღვა ეს, გადაირია ეს, თქვათ, ეს აგრესიული, თქვათ, მოდით ესე ვთქვათ, როგორც მიღებულია მამაკაცი თუნდაც და გააგრძელა ეს დაარღვია მოკლედ ეს დადგენილი ის რომ 20 საათი დღის განმავლობაში იქნება თუ ნებისმიერი ვადით 30 დღემდე როგორც თქვით დაარღვია და ისევ მიიჭრა სახლში მიაყენა შეურაცხყოფა ცოლს შვილს თუ ნებისმიერ ოჯახის წევრს ამ დროს რა ხდება არის შემთხვევები როდესაც მოძალადე არასრულებს შემაკავებელი ორდერით დაკისრებულ ვალდებულებებს შემთხვევაში ამ ეტაპზე აი დღევანდელი მდგომარეობით ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა დგება მოძალადის მიმართ შეიძლება იყოს ეს 7 დღემდე პატიმრობა შემაკავებელი ორდერის შემთხვევაში ან გამოსწორებელი სამუშაო 1 თვემდე ვადით თუმცა დღეს მიმდინარეობს საკანონმდებლო ინიციატივაზე არის მუშაობა პარლამენტში მეორე მოსმენა არის და შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს იმაზე რომ იმ შემთხვევაში თუ მოძალადის მხრიდან მოხდება შემაკავებელი ორდერით დაკისრებული ვალდებულების დარღვევა დადგეს უკვე პირდაპირ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა მოძალადის და არა ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან პრაქტიკაში ამან აჩვენა რომ უნდა დადგეს რეალურად არ მოქმედებს, ანუ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა არ წარმოადგენს იმ ბარიერს, რომელიც შეაფერხებს მოძალადეს, რომ მაგალითად მეორედ განმეორებით კვლავ ჩაიდინოს ძალადობა. აი მოკლედ ვთქვათ პროცედურულად რით განსხვავდება დამცავი ორდერი და შემდგომ უფრო ღრმად შევიდეთ ამ განხილვაში. დამცავი ორდერი შემაკავებელი ორდერისგან განსხვავდება იმით, რომ მას უშუალოდ გამოსცემს სასამართლო, იმისთვის რომ დამცავი ორდერის
მსხვერპლის გამოცემა მოხდეს, უნდა მიმართოს უფლებამოსილმა პირმა, ვინ არის უფლებამოსილი პირი, ანუ არის მსხვერპლი თვითონ, სავარაუდო მსხვერპლი, რომელიც მაგალითად თვლის, რომ ის შეიძლება იყოს მსხვერპლი, ასევე მისი ოჯახის წევრი, პირი, რომელიც მას უწევს ფსიქოლოგიურ ან იურიდიულ დახმარებას და აგრეთვე ნებისმიერი ის პირი, მის გარშემო, რომელსაც ექნება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შესაძლოა ის იყოს ძალადობის მსხვერპლი. მაგალითად, თუნდაც მეზობელი, რომელიც ჩვენს გვერდით ცხოვრობს და მას ესმის ხმაური, მუდმივად ჩხუბი ოჯახში, ის ვალდებული არის, რომ ამის შესახებ შეატყობინოს შესაბამის ორგანოებს. სასამართლო შემაკავებელი ორდერისგან განსხვავებით დამცავ ორდერს გამოსცემს 6 თვემდე ვადით, რა ვადა იქნება ეს თვითონ განსაზღვრავს, შეიძლება იყოს 3 თვე, 4 თვე და შესაძლებელია ეს ვადა გაგრძელდეს კიდევ მხოლოდ 3 თვის ვადით, იმ შემთხვევაში თუ სასამართლო ჩათვლის, რომ არსებობს ნამდვილად რეალური საშიშროება იმისა, რომ მოძალადე კვლავ განახორციელებს ძალადობას მსხვერპლზე. და შემდეგი კითხვა იქნება ესეთი, აი როგორ ხდება მსხვერპლის სტატუსის მინიჭება, ვინ ამბობს, რომ მსხვერპლია, ეს თვითონ ამბობს, პოლიცია ადგენს, სასამართლო ადგენს, თუ აი როგორი პროცედურულად როგორ ხდება ეს? აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მსხვერპლის სტატუსის განსაზღვრა ზოგადად არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ როდესაც სტამბულის კონვენციის რატიფიცირება მოვახდინეთ, მთელი რიგი ცვლილებები შევიდა დაახლოებით 20-მდე კანონში და მსხვერპლს ძალიან ბევრი უფლებები და სოციალური გარანტიები მიენიჭა, ასე ვთქვათ, და შეუძლია ძალიან ბევრი დადებითი მხარებით ისარგებლოს, ასე ვთქვათ, თავისი უფლებებით. რაც შეეხება ვინ ანიჭებს მსხვერპლს ამ სტატუსს, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი ორგანოები, უშუალოდ სასამართლო და ასევე მსხვერპლის სტატუსის განსაზღვრელი ჯგუფი. როდესაც ეს ჯგუფი ანიჭებს ამ სტატუსის მინიჭება ხდება 18 თვემდე ვადით, თუ მსხვერპლი იმყოფება თავშესაფარში, ასეთ შემთხვევაში ხდება ხოლმე ამ ვადის გაგრძელება, სანამ ეს პირი იქნება თავშესაფარში, ან შეიძლება ეს ვადა გაგრძელდეს. რაც შეეხება უფლებებს, მაგალითად, რა უფლებები და სოციალური გარანტიებით სარგებლობენ მსხვერპლის სტატუსის მქონე პირები, საკმაოდ ვრცელი არის ამ უფლებების ჩამონათვალი, მაგალითად, პირველი ის, რომ მათ აქვთ უფლება მიმართონ შესაბამის ორგანოებს, რომ მაგალითად გამოიცეს მოძალადის მიმართ შემაკავებელი ან დამცავი ორდერი. აქვთ უფლება, რომ მოითხოვონ, თუ მოძალადის მხრიდან მოხდება ამ ვალდებულების დარღვევა, რომ მიიღონ შესაბამისმა სტრუქტურებმა მოახდინონ რეაგირება შესაბამისი. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ისინი სარგებლობენ უფასო იურიდიული, ფსიქოლოგიური დახმარებით ასეთ შემთხვევებში და შეუძლიათ, რომ თავშესაფარშიც იმყოფებოდნენ, თუ გამოთქვავენ ისინი სურვილს. თუმცა არის ხოლმე შემთხვევები, რომ მათ არ აქვს სურვილი, რომ თავშესაფარში იყვნენ, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ არის ხოლმე საფრთხე იმისა, რომ განცალკევება ვერ ხერხდება მსხვერპლის და მოძალადის ერთმანეთისგან და პირი არ ჩერდება თავშესაფარში, მაინც თავშესაფრის ადმინისტრაცია ვალდებული არის ხოლმე, რომ შესაბამისი ორგანოები გააფრთხილოს ამის შესახებ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის სატელეფონო კომუნიკაციასთან დაკავშირებით, რომ ინფორმირების ვალდებულება არსებობს მსხვერპლის მიმართ, რომ როდესაც ხდება ძალადობის ფაქტი და პოლიცია მიდის ადგილზე, მნიშვნელოვანი არის, რომ მსხვერპლისთვის გასაგებ ენაზე განემარტოს მას რისი უფლებები გააჩნია, რა უფლებებით შეუძლია ისარგებლოს, როგორ უნდა მოიქცეს, ანუ რა შესაძლებლობები აქვს, რომ თავი დააღწიოს მან მოძალადეს. ასევე თუ მაგალითად მოძალადე იმყოფება პენიტენციურ დაწესებულებაში, შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ვალდებული, რომ თუ მოძალადე გამოდის პენიტენციური დაწესებულებიდან, ამის შესახებ აუცილებლად უნდა შეატყობინოს მსხვერპლს და მიაწოდოს ინფორმაცია. გარდა ამისა, არსებობს ცხელი ხაზი მთელი საქართველოს მასშტაბით, ეს არის 1606 და ამ ცხელ ხაზზე შეუძლია დაარეკოს ნებისმიერ დაინტერესებულ პირს და მიიღოს ინფორმაცია ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით ნებისმიერ საკითხზე. 1606. დიახ. აი გვაქვს თავშესაფარი მსხვერპლისთვის, ხო? და რაღაც პერიოდი, თუნდაც რაღაც, ასე ვთქვათ, სანამ გაცივდება ეს ურთიერთობა იქამდე, რომ მოძალადემ შეიძლება თავი შეიკავოს რაღაცეებისგან, შეიძლება მოცილებული იქნას მსხვერპლი. თუ გვაქვს მოძალადისთვის რაიმე სპეციალური დაწესებულება ან უნდა იყოს თუ არა, თუ არ გვაქვს, თუნდაც ფსიქოლოგიური ტრენინგები ან რაღაც ამდაგვარი, ხო? მარტო მსხვერპლზე რო ვზრუნავთ, დიდი ალბათობით როდისღაც ისინი ისევ შეხვდებიან ერთმანეთს, ხო? და არაერთი მაგალითი გვაქვს და რამდენად რეალურია ამის გაკეთება, მე როგორც ვიცი, საზღვარგარეთ ესეთი მოწინავე ქვეყნებში არის ესეთი დაწესებულებები, სადაც უტარდება ტრენინგები ამ მოძალადეებს.
ჩვენთან რა ხდება, როგორ არის? ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ ასეთი პრობლემის შემთხვევაში არა მარტო მსხვერპლთან უნდა მიდიოდეს მუშაობა, არამედ უნდა მიდიოდეს მუშაობა მოძალადესთანაც. რაც შეეხება თავშესაბრის მაგალითს, რაც ჩვენ გვაქვს მსხვერპლის შემთხვევაში, მსგავსი, ასე ვთქვათ, დაწესებულება მოძალადეებისთვის ამ ეტაპზე საქართველოში არ არსებობს, თუმცა არსებობს კურსები, მაგალითად, შემაკავებელი დამცავი ორდერი, როდესაც გამოიწერება, იქ ვალდებულებები, რაც ეკისრება მოძალადეს, ერთ-ერთი შეიძლება ეს იყოს სპეციალური კურსის გავლა, რომელიც მიმართული არის იქითკენ, რომ მოხდეს მოძალადის დამოკიდებულების შეცვლა. რადგან ჩვენ როგორც აღვნიშნეთ და ალბათ დაგვეთანხმება ჩვენი მსმენელიც, რომ თუნდაც პენიტენციურ დაწესებულებაში 1 წლით და 2 წლით ამ პიროვნების განთავსება და იზოლაცია პრობლემას რეალურად არ აგვარებს. ანუ პრობლემა არის გაცილებით უფრო რთული და მნიშვნელოვანი არის, რომ სიღრმისეული მუშაობა მიდიოდეს. სიღრმისეულად და უფრო ალბათ ფსიქოლოგიური ტრენინგები უნდა გაატარონ. აბსოლუტურად მე მქონია შემთხვევა პრაქტიკაში ძალიან ბევრი შემთხვევა. აბსოლუტურად ერთნაირად აზროვნებს მსხვერპლი. ერთი და იგივე ისა აქვთ დამოკიდებულება, ისინი შეურაცხყოფილნი არიან რაღაცეებით, რომელიც რა ვიცი, რაღაც სამაგიეროს გადახდეს ის აქვთ, რომ ან და ფიზიკურად შეეხონ, ან უფრო მძიმედ მიმაჩნია, ვიდრე ერთჯერადი ფიზიკური შეხება არის, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ფიზიკური შეურაცხყოფა. უფრო მძიმეა ის ფსიქოლოგიური წნეხი, რომელსაც მეორე პიროვნება განიცდის წლების განმავლობაში, მისი პიროვნების დამცირებით და რა ვიცი, საშინელი მდგომარეობა ხდება. და როცა თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში ხვდება ადამიანი, რა თქმა უნდა, იმისი უფლებებიც, როდესაც დამნაშავეა, უნდა გავითვალისწინოთ, რომ სულ ციხეში ვერ იჯდება, ხო, მთელი ცხოვრება იმის შიშით, რომ დღეს როგორც ტრადიციად დამკვიდრდა, რომ პატარა რაღაც გაიფაჩუნებს, ასე ვთქვათ, ბჭყალებში და ეგრევე იჭერენ, ყველას იჭერენ, არა აქვს მნიშვნელობა არის დასაჭერი თუ არ არის, აქ სხვადასხვანაირად არის და სხვადასხვა ხარისხშია, ხო, ის მოძალადე შეიძლება ერთი-ორჯერ დაელაპარაკოს ვინმე და მეორედ რამდენად გამოსწორდება და რამდენად ისინი მსხვერპლი თქვა ცოლი და ქმარი რო ავიღოთ ისევ ერთად იცხოვრებენ მომავალში არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმანსაც შეიძლება რაღაც გამოსწორების საშუალება ჰქონდეს და ეს მეუღლეც აღარ იყოს ისეთი დაძაბული და თუნდაც მსხვერპლი ან ზოგს ხელი გამოჭრეს, როგორც ვიცით პრაქტიკაში, ზოგს რა უქნეს და ზოგს რა და ორივეს უფლებებს თუ დავიცავთ, აი კიდე რაღაც არის საჭირო ალბათ უფრო მეტი შეიძლება ჩვენს ქვეყანას არ აქვს იმ ძალიან დიდ ფინანსებთან არის ხო ესეთი ცენტრების და რაღაცეების გახსნა, მაგრამ რეალურად თავისუფლების აღკვეთა რო შედეგს ვერ იძლევა პრაქტიკა მაჩვენა, ხო? რამდენი ხალხი ნახევარი ალბათ კი არა და სტატისტიკურად ნახევარი წეგანაც ვამბობდი სანამ გადაცემას დავიწყებდით 10-11000 კაციდან 5000-ზე მეტი გლდანის მერვე საპყრობილეში სადაც წინასწარ დაკავებულები არიან ეს ხალხი და სანამ განაჩენი დადგება ნახევარზე მეტი თითქმის ესეთი ხალხია მოძალადეები და აი სახელმწიფოს მხრიდან რა შეიძლება ცოტა დიდი კითხვა გამომივიდა და სახელმწიფომ გარდა იმისა რა შეიძლება სხვა ალტერნატივა არსებობდეს იმისა რომ ყველა არ ჩავსვათ ციხეში, ყველა ნასამართლები არ იყოს და რა გამოსავალი შეიძლება იყოს. ასეთ შემთხვევებში ისე და ისევ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ მოხდეს სიტუაციის სწორად შეფასება. როდესაც პოლიციელი მიდის თუნდაც შემთხვევის ადგილზე, მან უნდა შეაფასოს მოძალადის პიროვნება. ხომ არ არის აუცილებელი რომ პოლიციელი როგორც კი მომაშინო მაგალითად შემაკავებელი ორდერი გამოწეროს, ან მიიღოს შესაბამისი ზომები, შეიძლება მხოლოდ მაგალითად პირველ ჯერზე წერილობითი გაფრთხილებით შემოიფარგლოს. ხომ ანუ ასეთ შემთხვევებში უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება ყველა კონკრეტული შემთხვევიდან გამომდინარე, ანუ ინდივიდუალურად. რა თქმა უნდა, ყველა მოძალადე ერთმანეთს არ აგავს, ყველა შემთხვევა ერთმანეთს არ გავს და ძალიან ბევრი გარეშე ფაქტორები უნდა იქნას გათვალისწინებული. მე არ მგონია, ეს შეიძლება თქვენ რასაც ამბობთ ჰუმანური და კანონით შეიძლება ესე უნდა იყოს, მაგრამ ისეთ სიტუაციაში, როდესაც პროკურორი ვერ იღებს თავის თავზე იმას, რომ ბრალი წაუყენოს და საპატიმრო მოთხოვნით არ შევიდეს სასამართლოში და როდესაც ხშირად სასამართლო ვერ იღებს იმას თავის თავზე, რომ შეიძლება ობიექტური მიზეზით რომ მართლა რაღაც მკვლელობა არ მოხდეს, არ მგონია ხა რიგითმა პოლიციელმა თუნდაც კვალიფიციურმა თავის საქმეში თავის თავზე აიღოს ის რომ ხელწერილი დააწერინოს ვიღაცას, მერე მოტრიალდეს ის და სავალალო შედეგი მივიღოთ, ხო? აი
დამცავ და შემაკავებელ ორდერის გასაჩივრების საშუალება თუ გვაქვს და რამდენად შეიძლება ცვლილება მოხდეს, თუნდაც მსხვერპლის თხოვნით რომ მოხდეს, რომ აი ჩვენ შევრიგდით და იქნებ რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის დამცავი და შემაკავებელი ორდერის გასაჩივრებაც, გამოცემიდან 3 დღის ვადაში, როგორც მოძალადეს, ასევე მსხვერპლსაც შეუძლია, რომ მიმართოს შესაბამის ორგანოებს და გაასაჩივროს ეს დამცავი და შემაკავებელი ორდერი და ძალიან საინტერესო შემთხვევა არის, მაგალითად, რა ხდება მაშინ თუ მოძალადე და მსხვერპლი შერიგდნენ, ხომ? მათი შერიგება არაფერხებს დამცავი და შემაკავებელი ორდერის მოქმედებას. თუმცა მათი ერთობლივი განცხადებით მიმართვის საფუძველზე დამცავი ორდერის შემთხვევაში სასამართლოში და შემაკავებელი ორდერის შემთხვევაში პოლიციაში შესაძლებელი არის, რომ ანუ ვადამდე მოხდეს გაუქმება, როგორც დამცავი, ისე შემაკავებელი ორდერის. თუმცა ასეთ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ისევ და ისევ სწორად მოხდეს არსებული სიტუაციის შეფასება, რომ დაისვას კითხვა, რომ ერთობლივი თხოვნით მსხვერპლი მაგალითად ხო არ მიდის, ანუ შიშის ზემოქმედების ქვეშ ხომ არ არის და ხომ არ ამბობს, რომ აი მოძალადის ასე ვთქვათ დაშინების გამო, რომ ჩვენ შევრიგდით და აღარ გვინდა, ხო, ეს რაღაც მექანიზმები. თუმცა ამაზე კონტროლი ალბათ არ არის, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ვიცი, შემაკავებელი ორდერის შემდეგაც შერიგებულან და ერთად ცხოვრობენ და არც არაფერი არ მომხდარა იმის მერე. ხა მაგაზე ალბათ არავინ არ დაუწყებს, იქ რატომ მიხვედის სახლში და თუ სურვილი აქვს რომ გააგზელონ, უკვე და ფაქტიურად ძალას კარგავს შემაკავებელი ორდერის მოქმედება, იმიტომ რომ შეთანხმებულები არიან. აი რა ამის შემდეგ შევდივართ იმ ფაზაზე, წეგანს კი აღვნიშნეთ, რომ თავისუფლების აღკვეთის დაწესებულება აღვნიშნეთ და ეს სად არის ზღვარი შემაკავებელ დამცავ ორდერსა და სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას შორის. ანუ ყველას ვიჭერთ დღეს, ყველას იჭერს სახელმწიფო, თითქმის ყველას. არის შემთხვევები, რომ ქალებს უფრო მეტი შეღავათი აქვს, ალბათ იმიტომ, რომ დედები არიან, თქვათ ბავშვის მიმართ ვამბობ ძალადობაზე, როდესაც სტატისტიკურად არ ვიცი როგორ არის, მაგრამ მე რაც პრაქტიკაში შემხედრია, მამები ყველა დაუჭერიათ, დედები თითქმის არც ერთი. სტანდარტული ფიზიკური შეხების შემდგომ. რაც შეეხება სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობის და ამ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის განსაზღვრას, მნიშვნელოვანი არის, რომ როდესაც ხდება მისვლა უშუალოდ ფაქტზე და თუ არსებობს მაგალითად სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნები, პოლიციელი ვალდებული არის, რომ საქმე გადაუგზავნოს შესაბამის ორგანოებსაც და მაგალითად ის, რომ დაიწყოს საქმის გამოძიება, ეს არაფერხებს არც დამცავი და არც შემაკავებელი ორდერის გამოცემას. საინტერესოა ისიც, რომ მსხვერპლს ასევე შეუძლია მოითხოვს მაგალითად სამოქალაქო სამართლებრივად და ძიანის ანაზღაურება, ანუ არა მარტო სისხლის სამართალი და ადმინისტრაციული სამართალი არის ოჯახში ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებული, არამედ სამოქალაქო სამართალის და ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის უფლებაც კი აქვს მოძალადის მხრიდან. აი რაში გამოიხატება ეს ზიანის ანაზღაურება? აი მაგალითად თუ ხდება ეკონომიკური ძალადობა, მაგალითად თუ ვერ მიდის პირი სამსახურში ან ვერ სარგებლობენ ისინი თანასაკუთრებაში არსებული ქონებით, თუ არის ფსიქოლოგიური ძალადობა, მაგალითად მორალური ზიანის ანაზღაურება მოითხოვოს. მეორე საკითხი არის, რამდენად შეიძლება ეს დაკმაყოფილდეს სასამართლოს მხრიდან ან რაოდენობით, ანუ როგორ უნდა მოხდეს იმ მორალური ზიანის მატერიალურად შეფასება, ხო? ანუ რა არის იმის საფასური, რაც მე როგორი ფსიქოლოგიური ძალადობაც განვიცადე. ეს მეორე საკითხია, თუმცა ამის მექანიზმები არსებობს ჩვენ კანონმდებლობაში და შესაძლებელი არის, რომ მსხვერპლის სასარგებლოდაც მოხდეს გადაწყვეტილების მიღება. ძალიან კარგი. აი, იცით რა არის ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვდა და ბოლო კითხვას დავსვამ, ესე იგი, როდესაც ხდება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, მეუღლეები მიდიან და თითქმის 100% თუ არა 99% პროცედურულად ამბობენ, რომ ჩვენ შევრიგდით, ნოტარიულად ამოწმებენ ამას და მიაქვთ პროკურატურაში თქვათ მოძალადის ადვოკატის ან თავისი ადვოკატი თუ ყავთ ან თვითონ ეს ხელწერილი, რომ ჩვენ შევრიგდით და გთხოვთ გაათავისუფლოთ ჩემი მეუღლე და ხშირად ყოფილა მომართვიანობა ისეთი, რომ ვიღაცა ეტყვის, რომ დარეკე პატრულში რომ შეაშინო და რეალურად შემდგომ ხვდებიან, რომ არც თუ ისეთი რამ მომხდარა, მაგრამ აღმოჩნდება, რომ მისი მეუღლე ზის ციხეში. შემდგომ ის გამოდის შეურაცხყოფილი, ვერ გაუგია რა მოხდა, ანუ არ ყოფილა ისეთი შეურაცხყოფა და ისეთი კამათის დონეზე შეიძლება მოხდეს ესეთი შემთხვევა, ხო? აი, რამდენად
რამდენად სახელმწიფომ ინფორმირებულების თვალსაზრისით აი რაღაც ხო უნდა გააკეთოს, ხო აი ჩვენი ძალებით, აი მე ვთქვათ, ჩემი მეგობრები თქვენ და ვინც სტუმრები ყავს, ამას ვცდილობთ, მაგრამ ყველამ შეიძლება არ ნახოს ეს, ყველა არ უყურებდეს, თან ჩვენი გადაცემა უფრო კანონის მიხედვით არის და აი რაღაც რა უნდა ქნას სახელმწიფო ამისათვის, რომ უფრო მეტი ინფორმირებულობა იყოს და ყველა მიცოდეს თავისი რა თქმა უნდა რომ ცემა და შეურაცხყოფა და ესეთი აგრესია აღმოსაფრველია და არ შეიძლება, მაგრამ არის რაღაცეები, როდესაც მან არ იცის რა მოხდა და ოჯახი ინგრევა ფაქტიურად, ხო? შეიძლება ბჭყალებში არაფრის გამო. ასეთ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული, თუნდაც იგივე მსხვერპლი, იგივე მოძალადე, მაგალითად, თუ ის რეკავს პოლიციაში, მან უნდა იცოდეს რა შედეგები მოყვება, ხო, ამ ყველაფერს. როდესაც მიდის, მაგალითად, ანუ მისი მეუღლე მაგალითად არის დაკავებული, ის მიდის განცხადებას წერს, რომ ასე ვთქვათ, აცხადებს, რომ ის მიმართ მაგალითად ძალადობა არ ყოფილა და გაათავისუფლეთ ჩემი მეუღლე, ხო, ასეთ შემთხვევაში აქ სამუშაო არის, ასე ვთქვათ, ცნობიერებაზე, ინფორმირებულობა. აცხადებს რომ იყო ძალადობა, მაგრამ შევრიგდი, უფრო ესეთი ტექსტებით არის ხოლმე. მოხდა რაღაც, მაგრამ ნუ არ მინდა რომ იქიჩდეს და იქნებ გამოუშვით. არის ხოლმე ესეთი ბავშვების მამა, ისეთი იქ ნათესავები ჩაერევიან რაღაც და ის კი არა რომ არ ყოფილა და მე მოვიტყუე ან რაღაც. იყო, მაგრამ აღმოფხრილია ჩვენ შორის ეს კონფლიქტი. მე ვფიქრობ რომ ალბათ უფრო ასე ვთქვათ მოძალადეებსაც უნდა განემარტოთ ეს ზოგადად. აი იყო ესეთი აი აზერბაიჯანულ სოფლებში იყო ძალადობა კი და ადრე რო ათხოვებდნენ შვილებს 12 წლიდან 13 წლიდან. მე იქ კანონიც გაამკაცრდა და ტრენინგები ჩაატარეს სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და ძალიან ისეთი კარგი შედეგი არის დღეს მდგომარეობით პროცენტულად, ხო, ინფორმაცია იქ რომ გაიგეს რომ ამაზე შეიძლება დაგიჭირონ, ხო, უფრო შეიკავეს თავი ნათესავებმა, მამებმა და ასე შემდეგ. რა ვიცი, ვფიქრობ საინტერესო გადაცემა გამოვიდა, დავემშვიდობებით ტელემაყურებელს. ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. კარგად ვზანდებოდეთ.